Gidim adım vakfataliyesiz, arkadaşın çorabıyla bir bel girin, karşıda göğümde bodin, rotiz avrunde bir. Dil madru bat ilti su kalas. Gidim adım vakfataliyesiz, ar kuşit çorabıyla bir bel girin, karşıda göğümde bodin, rotiz avrunde bir. Dil madru bat ilti su kalas. Gidim adım vakfataliyesiz, ასე ვთქვათ, გამოვიდა და ელოდებოდა რეაბილიტაციას და ისინი ყველანი დაბრუნდნენ, მაგრამ განვლილ დროში რაოდენობა მოიმატა. ამისათვის აშენდა მეორე კორპუსი და იმ კორპუსში 10-მა ახალმა მიიღო ბინა, რომლებსაც ჰქონდათ უკიდურესი საჭიროება ამისათვის. აქ არიან მოსული დევნილები, რომლებსაც ასევე აქვთ ბინის საჭიროება, მაგრამ არ შეხვდათ ამ ობიექტში თავიანთი ქულების გამო, მაგრამ ყველა იცის, რომ აქვე შენდება 7 ახალი კორპუსი და შესაბამისად კრიტერიუმების მიხედვით მომავალი წლის პირველ ნახევარში დანარჩენები მიიღებენ ბინებს. სამი ოჯახი, რომელიც შესახლდება ამ შენობაში, ეს არის ძალიან დიდი შვება. გვერდით კორპუსი, რომელიც ასევე დამატებით გაკეთდა, დევნილთა სამინისტრომ და დონორების სახმარებით შესაძლებელი იქნება, რომ ეს ოჯახები ძალიან მართლაც ნორმალურ და კარგ პირობებში განთავსდნენ. რა თქმა უნდა, უფრო მეტ ადამიანს ჭირდება. სამწუხაროდ წინა ხელისუფლება წლების განმავლობაში ატყუებდა ამ ხალხს. ეს ფული იხარჯებოდა, მათთვის გამოყოფილი ფული იხარჯებოდა უმიზნოდ და იხარჯებოდა არა დევნილებისთვის, არამედ წინა ხელისუფლების პირადი ინტერესებისთვის. ამიტომაც დაგროვდა ამდენი პრობლემა.